საშვილოსნოს ყელისკიბო ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ონკოლოგიური დაავადებაა ქალებში. იგი ძირითადად პაპილომა ვირუსის ზემოქმედების შედეგად ყალიბდება და სქესობრივი გზით გადადის. არსებობს ვირუსის 100-ზე მეტი ტიპი, თუმცა ყველა მათგანი ონკოლოგიური დაავადების გამომწვევი არ არის. გამომწვევი არის პაპილომა ვირუსი უმეტესი პროცენტით, მაგრამ შეიძლება იყოს ციტომეგალოვირუსი და ჰერპეს ვირუსი გამომწვევი, თუ დიდი ხნის განმავლობაში ეს ვირუსი ბინადრობს საშოში. განკურნება იმაზეა, დამოკიდებული თუ რა ეტაპზე დაუდგინდება ქალს დაავადება. საშვილოსნოს ყელისკიბოს რამდენიმე სტადიას გამოყოფენ. პირველი სინდრომი, რაც არსებობს, არ ახასიათებს დასაწყის სტადიებში ტკივილი და არაფერი ადამიანს, მაგრამ როდესაც გამომწვევი მიზეზი მიდის აღმავლის პროცესს და უკვე ვითარდება კიბო, მაშინ პირველ რიგში იწყება სისხლის დენა, თუ სისხლიანი გამონადენი არის სუნიანი კიბოს ხორცის ნახაჭის მაგვარი, ეს უკვე საშიში სინდრომია და ეს უკვე პირველი სტადიის დასაწყისია. საშვილოსნოს ყელისკიბოს სკრინინგი და დიაგნოსტიკა რამდენიმე ეტაპს მოიცავს. ტარდება როგორც ციტოლოგიური კვლევა, ისე კოლპოსკოპია და ბიოპსია. 25 წლიდან 60 წლამდე ასაკის ქალების საშვილოსნოს ყელისკიბოს უფასო სკრინინგ პროგრამაში უკვე ჩაერთო კლინიკა BMC. აღნიშნული პროგრამა მოიცავს გინეკოლოგის კონსულტაციას, პაპ-ტესტის ჩატარებას. აღნიშნული მასალა იგზავნება თბილისის ეროვნულ სკრინინგ ცენტრის ლაბორატორიაში. სადაც თუ ციტოლოგი აღმოაჩენს მცირე ნორმიდან გადახრასაც კი ვიბარებ დამატებით კვლევაზე კოლპოსკოპიაზე. ასევე საჭიროების შემთხვევაში უტარებთ ყელის ბიოპსიას, შემდგომ პათომორფოლოგიური კვლევით. არ არის საჭირო იყოს გამოხატული რაიმე სიმპტომი ან ჩივილი, როდესაც უკვე აღნიშნული გამოიხატება საკვებ ონკოლოგიურ პროცესთან. ამიტომ მნიშვნელოვანია დროულად მობრძანდნენ და ჩაიტარონ საშვილოსნოს ყელისკიბოს სკრინინგი. პაპ ტესტი ან იგივე პაპანიკოლაოს ტესტი ძალიან მნიშვნელოვანი სკრინინგური კვლევა არის საშვილოსნოს ყელისკიბოს და კიბოს წინარე მდგომარეობის დიაგნოსტიკისთვის. მარტივად უმტკივნეულოდ ხდება მისი აღება საშვილოსნოს ყელიდან, შემდგომ მიკროსკოპიულად ციტოლოგიური დიაგნოზის დასმა ხერხდება. მას აქვს დაზიანების რამდენიმე, ამ ტესტით შეიძლება დაზიანების კიბოს წინარე დაზიანების რამდენიმე, ანუ დისპლაზიის რამდენიმე ეტაპის გამოყოფა, ასევე ონკოლოგიის დადგენაც. სპეციალისტები უკვე წლებია საუბრობენ ვაქცინაციის უპირატესობაზე. იგი ქვეყანაში პირველად 2010 წელს შემოვიდა. აცრის შემთხვევაში სქესობრივი ცხოვრების დაწყების შემდგომ საშვილოსნოს ყელისკიბოს განვითარებისგან ქალი 70%-ით დაცულია. ამ ჩართულია ჯანდაცვის პირველადი რგოლი, ძალიან მნიშვნელოვანია. მოუწოდებ შობლებს, რომ აუცილებლად ჩაუტარონ გოგოელებს 9-10 წლის ასაკში აღნიშნული ვაქცინაცია, რადგან გვიცავს 70%-ში საშვილოსნოს ყელისკიბოს განვითარებისგან. როცა უკვე დაავადება შორს წასულია, ქირურგიული ჩარევა გარდაუვალია. შესაძლოა ამოიკვეთოს საშვილოსნოს ყელის ნაწილი ან ორგანო სრულად. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ კი დიაგნოსტირება ადრეულ სტადიაზე მოხდება, შესაძლებელია ორგანოს შენარჩუნება ამასთან რეპროდუქციული ფუნქციით.